Tesla-ს გამოკვლევებმა ელექტრომაგნიტიზმის სფეროში რენტგენოლოგებს საშუალება მისცა ადამიანის ჩონჩხი დაენახათ, ქსოვილის გაჭრის გარეშე. თუმცა 1980 წლის ბოლოს ეს იდეა ნამდვილად სიგიჯეთ მოგეჩვენებოდათ. Თუმცა მანამდე 8 წლით ადრე Tesla უკვე აწარმოებდა გამოკვლევებს და პირველად მიაქცია ყურადღება რენტგენის სხივების მამებლობას ადამიანის სხეულისათვის. 1930-იან წლებში ზოგიერთი მტკიცების მიხედვით ნიკოლა ტესლამ გამოიგონა იარაღი, რომელიც ახდენდა ენერგიის გენერირებას და მიმართავს კონკრეტული მიზნისაკენ. მას სიკვდილის სხივი უწოდეს. ეს იარაღი ტესლას მიერ გამოშვებული არ იქნა. 1893 წელს 120 წლის წინ ჩიკაგოს გამოფინანზე ნიკოლას ტესლამ წარადგინა ელექტროენერგიის უსადენოდ გადაცემის მეთოდი. ის იმედოვნებდა, რომ აღნიშნული გამოგონება საშუალებას მისცემდა ენერგიით უზრუნველყო ქვეყნის მთიანი რაიონები. დღეს ამ ტექნოლოგიით დაინტერესდნენ ისეთი მსხვილი კომპანიები, როგორებიცაა Intel-ი და Sony. 1898 წელს ტესლამ განაცხადა, რომ შექმნა რხევების გენერატორი, რომელიც არყევდა შენობას და მასთან ახლოს არსებულ ნივთებს. თვითონ მოწყობილობა 1 კილოგრამს იწონიდა. მაგრამ მეცნიერმა შეძლო რხევები ისე მოემართა, რომ თითოეული მათგანი დიდ ენერგიას უმატებდა შენობის ბუნებრივ რხევებს. როდესაც ტესლამ აღნიშნული გამოგონების პოტენციალის საშიშროება შეიცნო, მოწყობილობა ჩაქუჩით დაამტვრია. ტესლა თვლიდა, რომ მომავალში რობოტების მთელი რასა შეასრულებდა ადამიანის სამუშაოს. 1898 წელს მის მიერ გამოშვებული იქნა რადიომართვადი კატარღა, რომელიც რობოტექნიკის პირველ წარმომადგენლად ითვლებოდა.